Mal gesehen ein bisschen, live shoot. Ich habe es ein bisschen nicht gekommen, aber sehr wie Saubrück, Presse. Dann sind wir in der Sache, aber wir sind in Man ist dann gerade heute das Ignis Präsentation, dann ist ganz viel. Mit der zweiten Projekt ist es auch immer ganz anders. Mit der Klarheit haben der Jania, Lucio, Janis, Projekt ist Managerin. Ramel ist ganz anders. Das Ignis Business Literatur ist dann ist halt erst das Ignis. Tut gar nicht halb bis zwei Motivation ist als einmal über das Ignis. Da ist Dann Didi, muss auch nicht da interessiert, halt schon im Kitzchen am Projekt ist niemand ganz obliegt, dann die Motivation ist gut los. Schon im Kopfbild, die ist Konsultant, da wird sie gut gestanden hat, Rommel ist noch gut über, da kann sie alles miss Azrefs, die ist sehr gut gewürzt, hat umgekehrt, die ist eigentlich total rassistisch, alles miss sie ganz noch bis Schendeck. Madlobana, Jörgchen, dann Didi. Warte, wie er sagt, ich habe einen Konsultanten gehabt, ich habe eine Initiative gehabt, ich habe einen Konsultanten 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 gehabt, Michelle Obamas Zigni, Margaret Zan Popular, das ist ein Wagram. Du meinst, ich habe eine Rastin, ich habe eine Tendenz, ich habe eine Popular, ich habe eine Popular, ich habe eine konkrete Zigma, ich habe eine englische Version, Satabuma, talentierte Kuratra Mixia, The Subtle Art of Not Giving a Fuck. Nun, Kartulat, Katautargnet, da. Schäder wie Cherbule Bulliversia, Sataurus, Pechebse, Dakitze bis Nati Pichelo Neba. Zum Satellen, die Interesse kam uns, ja, schon im Kitrois, heute Nats am Sataurma. Okay, Pechebse, Dakitze, was war Cherbana, Ola Perzan, die Interesse kam uns, Sakatolosch, ganz Sakutrevit, Amitom, Dartune Bulliwaro, Hansignus Kitrois, am Kuchitan, Wakuleba. Zum Satellen, du Pruchescher, Jer, Samson Proschi. Englisch და პირველი რაც გამიჩნდა სურვილი როდესაც ეს ციგნი გამოწერე შევიძინე ეს იყო რა თქმა უნდა სათაურების წაკითხვა აი სათაურების ეგრეთ წოდებულ ჩეპტერებს რასაც ეძახიან თავების სათაურების წაკითხვა და თვითონ ამ ციგნის სათაურებიც კი უკვე გასწავლის რაღაცას ციგნი ერთადერთი ციგნი ალბათ ცხოვრებაში რომელიც წავიკითხე სამჯერ ზედიზე Ანუ წავიკითხე, მე კიდე წავიკითხე, მე კიდე წავიკითხე, იმიტომ რომ აი თითოეულ აბზაცში იყო იმდენად საინტერესო, რა ვიცი, მინიშნებები თუ წინადადებები არაჭუის დამრიგებლური სხვათა შორის, რომელიც არის თავის აი ინგლისურად ეს ეშღებს life changing, აი ცხოვრების. ხო, იმიტომ რომ წიგნების პრობლემა ძირთადად რა არის, რომ კითხულობ, იღლები ბოლოს და თავის ბოლოში შეიძლება აღმოჩინო ერთი რაღაც ძალიან საინტერესო ფრაზა, რომელიც დაგაფიქრებს. Am ციგნის შემთხვევაში იყო ორ წინადადებაში ერთი უკვე თითოეული აბზაცი აბზაცი და ხა რა შეგეძლო იცი რომ აი ერთი წინადადება წაგეკითხა სხვა რამეს დაინახავდი მე კიდე წაიკითხავდი კიდე სხვა რამეს დაინახავდი და აი ძალიან მრავალ მხრივი იყო რამდენი კუთხით შეგიძლია შეხედოთ კი და ეს არ ვერ ვიტყვი მე რომ ეს არის ბიზნეს ლიტერატურა ეს არის არ ვიცი აი life changing ლიტერატურა თუ არსეულს ესეთ მიმდინარეობა well-being მიმდინარეობა თუ არ შეიძლება არსეულს ესეთი ეს ციგნი ზუსტად მაგაში გადის და მე სპეციალურად დღეს ხარ დავჯექი live-ისთვის ორიანი რო არ მიმეღო მე და მომემზადე სათაურები ამოვწერე რა მაგალითად პირველი სათაური არის ესეთ პირველი თავის უკვე გასწავლის რაღაცას do not try აი პირდაპირ თუ გადათარგმნი გეგონება რომ ამბობს რომ ხელები დაიწყო ესე მუცელზე და არაფერი არც არო მაგრამ სინანულში აქ უფრო არის საუბარი მე არ მინდა რომ ხა დავაჩქარო ეგრეთ წოდებულად დავასპოილერო მოვლენება ხო უფრო არის რომ ძალით ნუ შეეცდები რაღაცეებს ცხოვრებაში მაგალითად ძალით ბედნიერებაზე და ამ რომელზეც მეორე მექნება საუბარი. მაგალითად მეორე სათაურია, ფანტასტიკური, მეორე თავის happiness is a problem. ხო, თქო აი როგორ გიჟურა ჯერას. Happiness ბედნიერება არის პრობლემა. როგორ შეიძლება ბედნიერება იყოს პრობლემა? მაგრამ საოცარი ახსნა აქვს ამ ყველაფრის და აი აბსოლუტურად სხვანაირად დაგანახებს ამ სამყაროსაც და შეიძლება შენ ცხოვრებასაც.
მესამე არის ჩემი ფავორიტი სათაური you are not special შენ არ ხარ განსაკუთრებული იმიტომ რომ ხომ მთელი ცხოვრება ამას გვასწავლიან რომ შენ ყველაზე მაგარი ხარ შენ ყველაზე გამორჩეული ხარ და შენ თუ გამორჩეული არ იქნები ესე იგი ცუდი ტიპი ხარ და ზუსტად ეს თავი ამას ეძონება რომ თუ გამორჩეული არ ხარ ცუდი ტიპი ხარ ესეთ კითხვის ნიშანს დავსვოდი მეოთხე არის the value of suffering ანუ რაღაცა წვალების ფასი ესე გადავთარგმნე მე არ ვიცი ხა წიგნში სათაურები კი ვაედიტებდი მაგრამ ზუსტად ზეპირად არ მახსოვს მეხუთე არის ფანტასტიკური სათაური აგრეთვე მეხუთე თავი არის ძალიან საინტერესო you are always choosing შენ ყოველთვის აკეთებ არჩევანს ყოველთვის ირჩევ მეექვსე არის you are wrong about everything შენ ყოველთვის ხარ ყუანი არ ხარ მართალი ისევე როგორც მე და ახაც თავდაჯერებას უწყავს ოღონ მე მგონია ძალიან პოზიტიურად და აი ძალიან დარწმუნებული ჯიუტებისთვის არის იდეალური failure is a way forward ესეთი სათაურია კიდე წარუმატებლობა წინსვლის საწინდარია the importance of saying no ხახ ვის აი ეთქა ერთ-ერთი საყვარელი თავია რომ მნიშვნელობა ადამიანებს ან ზოგადად რაღაც თემას უთხრა არა უარის თქმის ხელოვნება ესე დავარქვი რა და ბოლოს ცოტა სევდიანად ჟღერს თვითონ სათაური ვითომეტეს ამ პერიოდში ხა რასაც ჩვენ წერთ and then you die და შემდეგ მე შემოკვდები მაგრამ სინანულეში ძალიან პოზიტიურად თავდება და აი რომ დამთავრდება ძალიან გეწყინება რომ დამთავრდა და მე მაგალითად აი როგორც კი დავიწყე ამ სიგნის კითხვა აი ამოვიწერე კიდევ ესეთი ის გამონათქვა მაგალითად აი პირველივე როგორც გადაშლი და do not try ბუკოვსკის ძალიან საინტერესო ისტორია ამყოლა და მე ესეთი რაღაც წერია რომ თუ დაფიქრდები აი ყველა ის სამოტივაციო ფრაზები აი რომელიც აი ბედნიერებას ბედნიერების მომტანი ფრაზები ხო არის და აი კედელზე გვაქონ და გაკოული და ასე შემდეგ ეს არის ის რაც ყველაზე მეტად გაკლია და ძალიან საინტერესო რაღაცას იძახის რომ გიხარ სარკის წინ, გახარ სარკის წინ და შთააგონებ შენ თავს რომ ხარ ლამაზი. და ხარ ალბათ აკეთებ იმიტომ რომ გაკლია ამის. გაკლია და ესე შენ თვითონაც არ გჯერა რომ ლამაზი ხარ. მართლა ესე ფიქრობ ამ შემთხვევაში რა, იმიტომ რომ ძალიან კარგი გამოთქმა აქვს მე რომ ესე იგი შენ თუ გახარ სარკის წინდან იძახი მე ვარ ბედნიერი, მე ვარ ბედნიერი, ეს იმის ნიშანი ხარ რომ შენ არ ხარ ბედნიერი. და აი ესეთი კეჩი ძალიან კარგი ფრაზებია მაგალითად ერთი აი სუპერ ფრაზა რაც იყო აგრეთ აი თითოეული ფრაზა არის რავი მეცნიერების დონეზეა უკვე რა პოზიტიური გამოცდილებისგან ტოლვა თავისთავად უკვე ნეგატიური გამოცდილებაა აი ძალიან რო გინდა რაღაც ჩვენ მქონდა კიდევ რაღაც ჩაწერა მე და ანდროს ეს ეგრეთ წოდებულ ნიდინესე რო სულ რაღაცა გინდა და აი ამ სურვილის გამო ხდები მოკლედ ზოგჯერ არ ადეკვატური ზუსტად მაგაზი არის საუბარი და მაგალითად პირველი თავი თავდება აი ფანტასტიკური თვითონ ალბერტ კამიუს გამონათქვამია ამ მარკ მენსონის გამონათქვამი არ არის მაგრამ მოყვანილი აქვს ესეთი რაღაც რომ შენ ვერაძროს გახდები ბედნიერი თუ არ შეწყვეტი იმის ძიებას რისგანაც შედგება ბედნიერება ისევე როგორც მაგალითად ვერაძროს გახდები ვერაძროს შეიგნებს სიცოცხლეს თუ მუდმივად დაუწყეს ძებნას რაშია ცხოვრების არსი ამ შემთხვევაში რა მოკლედ აი თითოე აი ამ ტიპის რო კითხულობდი თან დღეს ფიქრობდი რომ აი დღევანდელობასთან ყველაზე მეტად რომელი თავი შემეძლო დამეკავშირებინა რა და აი გამახსენდა ეს თავი ყველაზე ძალიან რაც მიყვარს ერთ-ერთი ამ წიგნიდან ამ შემთხვევაში ერთ-ერთი იყო do not try და არის აი სუ ვცდილობთ მოკლედ რომ რაღაცა გადაწყვეტლები მე ან you are always choosing არის ესე ქვია რა ან შენ ყოველთვის ირჩევ და სხვათა შორის როგორ ფრაზით იწყება იცი რომ ძალიან საინტერესო ფრაზით დღევანდელობას ძალიან ემთხვევა რომ ჩვენ ყოველთვის ვერ გავაკონტროლებთ რა ჩვენ თავს ხდება მაგრამ შეგვიძლია გავაკონტროლოთ ის თუ რა ინტერპრეტაციას მივცევთ ამ ყველაფერს და აგრეთვე თუ რა როგორ ვირეაგირებთ how you react ინგლისურად კიდე ბევრად უფრო კარგად და ესე ლამაზად ჟღერს და აგრეთვე იძახი რომ ვაცნობიერებთ თუ არ ვაცნობიერებთ ჩვენ გარშემო რაც ხდება იმაზე პასუხისგებელი მაინც ჩვენ ვართ ძალიან საინტერესო кейსი აქვს მე მოყვალი ბევრი кейსები აქვს ძალიან და ისტორიები მოყვალი მარკ მენსონს მაგრამ ერთ-ერთი ძალიან მომწონს ეს მოკლედ ერთი მეგობარი მყავდაო
დაბალი იყო და სულ წუწუნებდა იმაზე, რომ დაბალი რო ვარ, რაღაცა გოგოები, გოგოებს ამიტომ არ მოწონა. იძახდა და ამიტომ არ ხვდებოდა ამ დეიტინგ რაც არის აი ეს აემნებზე. უკლედ არ დადიოდა. და ვისთანაც წავიდა, ესე იგი, იმდენად ჩასაფრებული იყო და იმდენად დაკომპლექსებული, რომ რასაც იწყოდა ცოტა გადაბრუნებულს დაეკავშირებინა მის სიმაღლესთან, ამ შემთხვევაში სიდაბლესთან, რომ ყველა შეხვედრა თავდებოდა კრახით. და ამის ფუნდამენტური საინტერესო, ეხა დასკვნები მარკ მესონს არ ახასიათებს, მაგრამ საინტერესო დასკვნა ის იყო, რომ ის არასწორი ველიუს ფასეულობა ჩემი არჩევანია რაღაც დონეზე. რომ არასწორი მზომი აირჩიე, თუნდაც ჩემი წარმატების ამ შემთხვევაში და შეიძლება ჩვენი წარმატების მზომი საერთოდ სხვა რამე არის ჩვენთვის და სხვა რამე არის თუნდაც ადამიანებისთვის და საზოგადოებისთვის, ან შეიძლება ეს აბსოლუტურად შეიცვალოს რა. და მოკლედ მე ესეთ რაღაცას ვიტყვი ბოლოსთვის, რომ ეს რაც ხდება, ესე იგი, გარშემო მოვლენები ყველამ ძალიან კარგად ვიცით, იმიტომ რომ ეხლა ლაივი მიმდინარეობს და მე არ მინდა ეხლა კიდევ უფრო დრამატიზირება გავაკეთო სიტუაციის რა, მაგრამ მე გამახსენდა ეხლა ჩემი გასული კვირის ჩემი თავი. როგორ ვიქცეოდი? ყოველ 10 წუთში ერთხელ შევდიოდი მათ შორის თქვენ ერთ-ერთ საიტზე IPNG-ზე და უყურებდი იქ რაღაც რა ხდება, რამდენი დავა, რამდენი მოკდა, რამდენი ვინ როგორ არის და ასე შემდეგ. და აი მე Facebook-ზე მერე რაღაც და აი სუ ამ ფლოუში ვიყავი და იმის მაგერად რომ ეხლა ხო ესეთი დღეებია, რომ ნუ რაღაცა მაინც სახში უნდა იყოს შედარები და რაღაც, ხო? შეიძლება ღამის 2-ზე და 3-ზე ვიზიტებდი. ანუ კიდე უფრო უარეს მდგომარეობაში ჩავარდი, არადა წესით ეხლა ის მდგომარეობა რომ უფრო მეტი უნდა დაუთმო შენ თავს და დაისვენო ბოლო-ბოლო იმდენი ტრენინგი აღარ მიწევს და სამსახურში მუშაობა, ხო? მაგრამ ესე ვიცხოვრე ერთი კვირა და ბოლოს მივხვდი რომ გავგიჟდი რა, იმიტომ რომ ამ ინფორმაციებმა რომ ამან იქ ესე აი ცუდად არის ამდენი მოკვდა და ასე შემდეგ. და ამ დროს ესე ჩენი არჩევანია, შეგიძლია ან ეს არჩევანი გააკეთო, ან ეს დრო გამოიყენო, რა ვიცი, მეტი კითხვისთვის, მეტი ფიქრისთვის, თუნდაც ის ახლობლები, რომელზეც ყოველთვის წუწუნებდი, რომ აი დრო არ მაქვს და ისე, თუნდაც დისტანციურად მოიკითხო, თუნდაც მიწერო, თუნდაც ვთქვათ ესეთი რაღაცები გააკეთო, იდეები გვაქვს, სურვილები გვაქვს ძალიან ბევრი, რომელსაც ყოველთვის ვიზახდით, რომ აი დრო არ მაქვს, თორე რომ დამსვა, მე იმდენ რამეს მოასწრებდი და გავაკეთებდი და აბატონო, დრო გვაქვს იმდენი, გამოთქმა ქართული ქტარს არ აქვსო და შესაბამისად აი ეს გადაწყვეტილებაც მე ისი მჯერა იციანა, რომ აი ამ პერიოდშიც რა გადაწყვეტილებებსაც მივიღებთ, ეს ავტომატურად დაისახება კრიზისი, როგორც კი დამთავრდება ჩვენ მომავალ ცხოვრებაზე. და ამიტომ დღევანდელი დღისთვისაც ზუსტად ეს თავი შევარჩია დასასრულისთვის, რომ you are always choosing, შენ ყოველთვის არჩევანს აკეთებ. იპანიკო თუ აკეთო საქმე, აეწყო იმ რეალობას, რა რეალობაშიც მოხდი. და საბოლოო ჯამში გძელვადიან ჯერ შენ ცხოვრება უფრო უკეთესი გახადო, რომელიც ეხლა ძალიან რთული წარმოსადგენია. და ამიტომ, რა ვიცი, ალბათ ვიც გვიყურებს ეხლა იმასაც ვეტყოდი, ჩემ თავს ვეტყოდი პირველ რიგში, შენც გეტყოდი და ყველას აბსოლუტურად, რომ ჩვენ ყოველთვის ვირჩევთ. და ისიც ჩვენი არჩევანი იქნება ეხლა ამ კონკრეტულ წიგნს, რომელიც საით არის, ეგეთ მაქვს, რომელიც არის ან არ ვიყიდით, ან ვიყიდით და ესე ჩვენი არჩევანია და შეიძლება ამ არჩევანმაც გადაწყვიტოს ძალიან ბევრი რამ ჩვენ ცხოვრებაში. ამიტომ მე ნამდვილად ვერ დავიწყებ გირჩევთ ეხლა იყიდოთ ეს წიგნი, იმიტომ რომ ადამიანს არასდროს არ უნდა შეუზღუდო არჩევანის თავისუფლება. მე მინდა გისურვოთ საუკეთესო არჩევანები ნებისმიერ პერიოდში ცხოვრების, თუ პერიოდშიც და თუ პერიოდშიც. ეს რა რაც მინდა და მეკვა. ძალიან დიდი მადლობა, დავით, მეტი შეგვიძლია. ეს ეს რომ ჩვენი ამ საოცარი წიგნის შეძენა შეგიძლიათ ლიბუსის ნებისმიერ ფილიალში კვირის ბოლომდე. თუ არა და გლოვ მოგიტანთ.